Մարի 77-ի Էլենե Էջիվացե Նոմերի 2-ի Նինո Աբովացե
გახსენებს დიათ ეონას პასი კალანდაძის კარგი თამაშია წარში ისე გიორგი ჩხაიძის შეგირდები კალანდაძე მამოიციაც კარგი გადაცემა კაპანაძე ნახოთ რა სიზავს მარიამი აა გამოვიდა არაფერი კალანდაძის შორეული გასროლა და თამაშის მოსაგებად ჩაწოდება საჯარიმოში კალანდაძე და მოიგეს მაინც მოიგეს 2-1 გაიტანა ლანჩხუთმა 92 წუთზე შემოატრიალა ეს შეხვედრა და